Alaias personajs, mă mgoni, dămatebiti discreditația. Aș ჭირდება მას შესანიშნავად იცნობს ქართული საზოგადოება, თუნდაც გირგულიანის საქმიდან. Თუნდაც იმ სტრასბურგის განაჩენიდან, რომელშიც ის მართალია ინიციალებით ყავდა თავის დროზე მოხსენიებული, მაგრამ ყოველთვის ნათელი იყო ვინ არის. Საკმარისია ახალაიას ადვოკატმა წაიკითხოს სტრასბურგის განაჩენი და ის მიხვდება ვის იცავს თავად. Ați ხება პროკურორის ქმედებებს, მე ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთე, პროკურატურა არის 2013 წლის მაისიდან დამოუკიდებელი იუსტიციის მინისტრისგან, რომელიც გახლავართ პოლიტიკური ფიგურა.